გამარჯობა, იტოქში იცით რა მინდა? ძალიან მაგარი გოგო მყავს გვერდით და ეხლა აღარ დავიწყებ ტრიპაჩობას როგორი გოგო არანაირი გოგო, მაგრამ გოგოს იმენა არაფერი არ უკვირს ცხოვრებაში და ვერაფრით ვერ გავაოცებ, მაგრამ მე მაინც რაღაცა განსაკუთრებული საჩუქარი მინდა რომ გავუკეთო, იმიტომ რომ სამარხს და რვამარტს ვერაფერი ვერ ვაჩუქე, ხო ხვდები რა, რაღაცა ბარათი დამებლოკა რაღაც თემები იყო და ეხლა იტოქში უნდა გავუკეთო მაგარი საჩუქარი რა და დამეხმარებით? ბელგიური კლასის პირველი ხაზის სუნამოები გვაქვს საოცარი არომატით. როგორი სუნი მოწონს, გრილი, ტკბილი, გვაქვს ასევე მობრძანდით, აი ძალიან კარგი ნარცისო როდრიგესია, ეს ძალიან კარგი. რა ვიცი რა შემოგთავაზოთ. ასევე შემიძლია შემოგთავაზოთ, ნახეთ, კოლაგენის ძალიან დიდი არჩევანი გვაქვს. აი ეს მოწონთ ქალბატონებს, სხვათა შორის ძალიან ატენიანებს. აი ეს ნახეთ. ესეც შეგვიძლია კრემები შემოგთავაზოთ ლოკოკინის, ძალიან კარგია. აი ეს. აუ იცი რა, რაღაც ცოტა განსხვავებული, იმიტომ რომ გოგოს არაფერი არ უკვირს, მეთქი წეღანაც გითხარით რა, ანუ ამერიკაშია, ნიუ-იორკშია და ვაფშე გაცვეთილი გვაქვს ვიქტორიას სეკრეტის და ყველაფერის და იმე რაღაცა ისეთი რა, აი რო გავაკვირო და ცოტა თვალები რო დააჭყიპოს. აი მაგალითად ეს განსაკუთრებული არ არის ეხლა სპონჟი? კი, განსაკუთრებულია. ბარათით? იასნა, თო, ქეში მეზიზღება. აი აქ დაადეთ თუ შეიძლება. არ გატარდა. რა პრობლემაში არ გატარდა? რამე გაგიფუჭდათ? არა, მოდი. აუ აზე, ხა ისევ ბანკმა დამბლოკა ბიჭო. აუ რა გავაკეთო ჩემი. ერთ წუთი. ჰონი. აუ კაროჩე რა იმენა მინდოდა რომ 3 მარტის და 8 მარტის საჩუქარი მეჩუქებინა რა შენთვის და იმენა რაღაცა პრობლემებში ვარ და ანუ ხელცარიელი რო გნახო პრობლემაა? რა პონში მშორდები თო? შენ მაგარი არის და შენ რა პონში მშორდები თო? ბოლო ვერ გავიგე უკვე! მატერიალისტი ხარ, აბა მიდები მე ხელი ხარ! აღარ მინდა უკვე რა, უნდა ეგეთი ურთიერთობის დაზავაპირე. გაწონარდით რა რაღაცა იქნება.